Ոբրոշի ասի խելվաշով սամբի թերտմեր ուստանիա մոսարձգավի դա արգոպնիս, ոջախշի սինատլ է դա գզարոմ ունդա իղոտ Հա, ամաս ասում բարըք ուր է Ավակետոտա ամուցիլեմատ Ավակետոտա Pirveli gazifikatsiya tsentshi movida truba gacherda da zedaghalchenshi vard haraperi ar modis mere gvinda asfalti 1 kilometri asfalti dakvcharda sagebi abesadziebis sakhlidan ar ketteba gagviketos gazi წყალის ტუტრუბები და არიგონ ვისაც არ აქვს წყალი შუქი და დენი რომ ეს ცხოვრებისთვის საჭიროა და ეს აუცილებელია ამაზე ლაპარაკი და ამის დაპირებები ხალხს უკვე დიდი ხანია მოწყინდა ძალიან ბევრი შემოთავაზებები მაქვს ხალხისაგან უნდათ რომ ახალშენში იყოს მანდარინის მისაღები პუნქტი იყოს რამე პატარა მინი ქარხანა რომ დასაქმდეს ახალშენის მაცხოვრებელი ხალხი და რა ვიცი ასე თანდათან მიყვებით არის ბაღები თითოეულ რა მაგრამ შევეცდებით პატარა ბაღაც იყოს